სასაზღვრო პოლიციის თანამშრომლებმა თურქეთისა და აზერბაიჯანის რესპუბლიკის მოქალაქეები დააკავეს ჩმიტანელები მიგრანტის უკანონოდ გადაყვანის მცდელობის ფაქტზე ხელვაჩაურის რაიონის სოფელ სარფში აიყვანეს გამოძიების ინფორმაციით დაკავებულებმა საპასპორტო კონტროლის გვერდის ავლით სასაზღვრო საემიგრაციო გამტარ პუნქტ სარფის გავლით უზბეკეთის მოქალაქე გადაიყვანეს მათ ავტობუსში სპეციალური სამალავი ჰქონდათ მოწყობილი დაკავებულები დანაშაულს აღიარებენ Migrantis უკანონოდ გადაყვანის მცდელობის ფაქტზე აზერბაიჯანისა და თურქეთის ორი მოქალაქე დააკავეს, რომლებსაც მათი მართვის ქვეშ მყოფ ავტობუსში მოწყობილი სპეციალური სამალავის საშუალებით საზღვარზე გადაჰყავდათ უზბეკეთის რესპუბლიკის მოქალაქე. გამოძიება მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 354 პრიმამუხლის პირველი ნაწილითა და 19 354 პრიმამუხლის პირველი ნაწილით, რაც ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 2-დან 5 წლამდე.